საღამოშვიდობისა მედია კავშირი ობიექტივი განაგრძობს ღია ეთერში მაუწყებლობას უსმენთ და უყურებთ თოქ-შოუ ღამის სტუდიას. კვირის მნიშვნელოვან თემებს მე ჟურნალისტი გიორგი კასრაძე წარმოგიდგენთ. დღეს საქართველოს უახლოეს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღია 11 აგვისტო, შინდისის ბრძოლის დრო, რომელ დღესაც ზუსტად 11 წლის წინ 17 საქართველოს შეიარაღებული ძალების წარმომადგენელი სამშობლოს ტერიტორიულ მთლიანობას ემსხვერპლა. მათი გმირობის ამბავი გასცა საქართველოს საზღვრებს და მათ შორის რუსულმა მხარემაც აღიარა ბიჭების თავდადება. 2008 წლის აგვისტოს ომს 11 წელი გვაშორებს ომი, რომელიც სულ 5 დღეს გრძელდებოდა, სავალო შედეგები დასრულდა საქართველოსათვის. დავკარგეთ დამატებით ტერიტორიები კოდორის ხეობისა და ახალგორის მუნიციპალიტეტის ჩათვლით, მათ შორის რამდენიმე სოფელი, რომელიც ცხინვალის, ჯავის, ნაურის და ასევე ქარელის მუნიციპალიტეტებს, გორის მუნიციპალიტეტსაც მიეკუთვნებოდა. 30,000-ზე მეტი ადამიანი საკუთარ სამშობლოში ფუძე აეყარა და დევნილად იქცა. 400 საერთო ჯამში დაიღუპა 280 სამოქალაქო პირი, 170-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე, 14 შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი. ეს ის ოფიციალური მონაცემებია, რომელიც 5 დღიანი ომის სამწუხარო შედეგებს აღნიშნავს. რა გავიაზრეთ და რა ვერ გავიაზრეთ, რა ვისწავლეთ და რისი სწავლა ვერ მოვახერხეთ, მივდივართ თუ არა სწორად კონფლიქტების დარეგულირების პროცესში, განსაკუთრებით მაშინ, როცა საქართველოს სეპარატისტული რეგიონები დეურეთ უკვე აღიარებულია 5 სახელმწიფოს მიერ, მათ შორის იყო პირველი რუსეთი, რომელმაც აგვისტოს თვეშივე 2008 წელს ამ ორი სეპარატისტული რეგიონის დამოუკიდებლობა აღიარა. შეგვეძლო თუ არა ომის თავიდან აცილება და შეგვეძლო თუ არა შედეგების მინიმუმამდე შემცირება მაინც. რატომ დუნდა ხელისუფლება ამ დრომდე ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებებთან დაკავშირებით ომთან მიმართებაში და რატომ დაიწყო მაინც და მაინც დღეს? ხელისუფლებაში ყოფნის მე-7 წლის თავზე ომის დროს ხელისუფლების პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება. ეს იმ თემათა მოკლე ჩამონათვალია, რომელსაც ღამის სტუდიის პირველ და მეორე ნაწილს დაუთმობთ. გადაცემას სტუმრობს სამხედრო პოლიტიკური საკითხების ექსპერტი უკაცრავად ბატონი ამირან სალუქვაძე. ბატონო ამირან, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რაც მინდა კითხოთ ეს აგვისტოს ომს შეეხება და კიდევ ერთხელ მინდა თქვენ როგორც სამხედრო პოლიტიკური საკითხების ექსპერტმა გავიხსენოთ 2008 წლის საბრძოლო მოქმედებები, როგორ დაიწყო, როგორ განვითარდა, შეგვეძლო თუ არა გარკვეულწილად გვემოქმედა ისე რომ იმ შედეგებამდე არ მისულიყავით, რა შედეგებიც ომის მე-5 დღეს უკვე დადგა საქართველოსთვის სამწუხაროდ. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, მძიმე გასახსენებელია ეს ყველაფერი და რამდენიმე წელია ვსაუბრობ იმაზე, რომ ეს დღეები ჩვენ საერთოდ უნდა დაუთმოთ გმირებზე საუბარს, მოგონებას, გლოვას და იმ ყველაფრის გააზრებას, ოღონდ გააზრებას არა პოლიტიკური შეფასებებით და ერთმანეთზე თავდასხმებით, არამედ გააზრებას იმისა თუ რა დაგვემართა საერთოდ, რა მოხდა და რამდენად დიდი ზიანი, დიდი ზარალი, დიდი მსხვერპლი გაიღო სახელმწიფო. სამწუხაროდ ასე არ ხდება და წლიდან წლამდე ჩვენ ყველაზე ადრე 7 აგვისტოს გვახსენდება ეს ტრაგედია და 13-ში უკვე აღარავის ახსოვს და თქვენ ვერ იპოვით 13-დან 7-მდე გარდა რაღაც მცირედი გამონაკლისებისა გულისხმობ იმ ხალხს, რომლებიც მუდმივად არიან ამ თემატიკით დაკავებული, ეს ადამიანები ერთეულებია. გარდა ამ გამონაკლისებისა ვერ იპოვით თქვენ სიუჟეტს, ვერ იპოვით მე სერიოზულ ღონისძიებას, სადაც თავს მოიყრიან ადამიანები, რომლებსაც ეს ხელეწიფება და იფიქრებენ, იმსჯელებენ, გაანალიზებენ ამ ყველაფერს, შეაფასებენ როგორც საჭიროა და დასახავენ სამოქმედო გეგმებს. ეს ყველაფერი არ ხდება სამწუხაროდ და რატომ ბატონო ამირან თქვენი აზრით ეს არის ძალიან საინტერესო. რატომ გვახსენდება მხოლოდ 7 აგვისტოდან 13 აგვისტოს ჩათვლით ეს ძალიან მძიმე და ტრაგიკული დღეები ჩვენი უახლოეს ისტორიის? 7-დან 13-მდე რომ არ გაგვახსენდეს, უბრალოდ არ შეიძლება, მაშინ იფიქრებენ, რომ არაფერი მომხდარა და აი სხვა დღეებში დანარჩენი 360 დღე რომ არ გვახსოვს, ეს ძალიან ბევრზე მეტყველებს. და მეტყველებს პირველ რიგში იმაზე, რომ ჩვენთვის დღის
წესრიგში უფრო სხვა საკითხებია მნიშვნელოვანი. ეს ერთი მხრივ და მეორე მხრივ ყველა ერიდება ამ თემებზე ღიად საუბარს, რადგან შესაძლოა ერთი ფრაზის გამოც კი ნებისმიერი ადამიანი დაწყებული ჩვეულებრივი მოქალაქიდან დამთავრებული უმაღლესი რანგის თანამდებობის პირით შესაძლებელია აღმოჩნდეს სერიოზული დევნის ქვეშ. დაწუნებების მხრიდან ბატონო. თუნდაც ამიტომ სანამ ჩვენ ამას არ გავიაზრებთ, რომ ეს ყველა საფიქრალი და ყველა სადგევარი უნდა იყოს და ვინც ასე ფიქრობს, უნდა იყოს ყველა აქეთ მხარეს და ვინც სხვაგვარად ფიქრობს, ეს მათი პრობლემა არის. და საზოგადოება უნდა იყოს გაცილებით მტკიცე, საღად მოაზროვნე ამ საკითხში და ჩვენ თუ არ დავიწყებთ ამაზე ფიქრს, თუ არ გავაანალიზებთ, ჯერთი საერთოდ არ არსებობს არც ერთი მაგალითი მსოფლიოში, სადაც განვლილ ომებზე არ არის სერიოზული კვლევები დაწერილი და წიგნები და ასე შემდეგ. და რომ არ მუშაობდეს იმ ქვეყნის კვლევითი ცენტრები, ინსტიტუტები ამ ომის ყოველმხრივ შეფასებაზე დაწყებული მისი ეკონომიკური, სოციალური პრობლემებიდან დამთავრებული სუფთად სამხედრო საკითხებით. ჩვენ ამას არ ვაკეთებთ, არის რაღაც ნაწყვეტები, იქ გარკვეულმა უწყებებმა რაღაც შიდა სამუშაოები ჩაატარეს, რომელიც რატომღაც ცნობილი არა საზოგადოებისთვის, ეძება ამ ყველაფერს გრიფი და საერთოდ საიდუმლო დღეს არაფერი აღარ არის. საიდუმლო შეიძლება ყოფილიყო იმ პერიოდში 11 წელია გასული. საიდუმლო შეიძლება იყოს მაქსიმუმ 10% იმ კვლევითი საქმიანობის, რაც ჩატარებული იქნა. მაქვს ინფორმაციები, რომ თავდაცვის სამინისტრომ ჩაატარა ასეთი სამუშაო, მაგრამ სამწუხაროდ არც ექსპერტები, არც სხვა, ვისაც ეს თემა აინტერესებს და ვისაც შეუძლია ამ საკითხებში მიიღოს კვალიფიციური მონაწილეობა, ჩვენ წვდომა ამ ყველაფერზე არ გქონია, რაც არის სამწუხარო და სავალალო. ბატონო ამირან, ამას არ ვაკეთებთ, იმიტომ რომ შესაძლოა კვალმა მიგვიყვანოს ყოფილი ხელისუფლების დანაშაულზე, შეცდომაზე თუ გადაცდომაზე და აღმოჩნდეს, რომ საქართველოს მხრიდან ჩატარებული ეს გამოკვლევებით შესაძლოა დაემთხვეს იგივე ჰაიდი ტალიავინის დასკვნებს რაღაც ასპექტში, რამაც შესაძლოა ის მთლიანი ნარატივი, რაც მთელი 11 წლის განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობამ შემოგთავაზა, დაიმსხვრეს, ხო? ტალიავინის დასკვნას უკვე ვერავინ ვეღარ შეცვლის. ეს უკვე დოკუმენტია, რომელიც ისტორიას ჩაბარდა, თუმცა მას აქვს გარკვეული ძალა. ასევე ვერავინ ვეღარ შეცვლის ევროსაბჭოს რეზოლუციებს, რომლებზეც ხელი გვაქვს მოწერილი. და ესეც რანაირადაც არ უნდა გაამართლონ თუ რატომ მოვაწერეთ ხელი და ასე შემდეგ, იქ საკმაოდ წამგებიანი პოზიციებია ჩვენთვის დაფიქსირებული. ამაზე მეტს რას დავწერთ ჩვენ ამ კვლევებში, რაზეც უკვე ხელი გვაქვს მოწერილი და რაც აღიარებული გვაქვს. ჩვენთან რაღაც მუდმივად ყადაღებული თემებია, ვინ დაიწყო ომი, ვინ გაისროლა პირველი და ასე შემდეგ. ამით იწყება მსჯელობა, გადადის ეს მსჯელობა კინკლაობაში, შემდეგ გადადის ურთიერთშეურაცხყოფებში და ამით მთავრდება ყველაფერი. ომი არ არის მხოლოდ პირველი გასროლა. ომს ჯერ ერთი მომზადება სჭირდება და მეორეც ომს სჭირდება წარმოება და წარმოების შემდეგ ომს სჭირდება გაანალიზება. ეს არის სამი ფაზა. ეს ყველას ვისაც ელემენტარული განათლება აქვს, ან პოლიტიკური, ან სამხედროა, ეს ყველა მიცის და ვისაც ცხოვრებისეული სამსახურებრივი გამოცდილება აქვს. არ არსებობს კიდევ ერთხელ ვამბობ, არც ერთი წარმატებული ქვეყნის მაგალითი, სადაც არ მოხდა განვლილი ომების გაანალიზება და თუ კი არ მოხდა, მათ რაიმე ნაბიჯი გადადგეს შემდგომში ქვეყნის სასიკეთოდ. ჩვენც ვერ გადავდგამთ ამ ნაბიჯებს, თუ ვერ ყვევით, პირველი რატომ მივედით აქამდე, მეორე რომ მივედით იმის შემდეგ როგორ ვიმოქმედეთ, სად ჰქონდა მინუსები, სად იყო პლუსები, დაწყებული მართვიდან, დამთავრებული სამხედრო ხელოვნებით, ეკონომიკის მუშაობით, სამოქალაქო თავდაცვის საკითხებით, უამრავი საკითხებია. მათ შორის რეზერვის და რეზერვი ერთ-ერთი ეს შედის თლიანად ომისათვის მომზადებაში და არმიის მომზადებაში.
რეზერვის გარეშე ომი არ არსებობს. ომს იწყებს მუდმივი მოქმედი ძალები, არმია და აგრძელებს რეზერვი. ამიტომ ეს მთელი კომპლექსი არის გასაანალიზებელი. ჩვენ რა გამოვრიცხავთ, რომ 1 წლის მერე ან 10 წლის მერე ან 20 წლის მერე არ განმეორდება კონფლიქტები ჩვენთან? ეს ერთი, მეორე, ჩვენ გვაგვირდებიან ძალიან ყურადღებით მეზობელი სახელმწიფოები და ისინი აკეთებენ დასკვნებს ჩვენ მაგივრად ჩვენ რა დასკვნები გამოვიტანეთ. ჩვენზე უკეთესად აქვთ გაანალიზებული. ამიტომ ეს აუცილებელია ახლა. სად მიგვიყვანს ეს? ასეთი ანალიზის გაკეთების მიზანი არ უნდა იყოს ვინმეს დასჯა. დასჯა თუ გვინდა ვინმეს, ისედაც არსებობს უამრავი სხვა ხელჩასაჭიდი ფაქტები და საქმეები. კიდევ ერთხელ ვამბობ, ასეთი ანალიზის მიზანი არის ის, რომ გამოვიტანოთ გაკვეთილები და დავსახოთ დეოკუპაციის გეგმა, სტრატეგია, რაც გვინდათ ის დავარქვათ, სამოქმედო ნაბიჯები, როგორ მივიდეთ ჩვენ ჩვენი ტერიტორიების გამთლიანებამდე, დაბრუნებამდე. ეს არის აუცილებელი. ანალიზის გარეშე ეს არ ხდება. და რაც მთავარია, ამ საკითხში უნდა იყოს მთელი საზოგადოების და განსაკუთრებით პოლიტიკური ძალების თანხმდრა ერთმანეთთან. ეს სხვაგვარად არ შეიძლება. ვინც ამ ფერხულში არ ჩადგება, ესე იგი მათ არ აინტერესებს ტერიტორიების დაბრუნება და მაშინ სახელი უნდა დაერქვას ყველაფერს თავისი. ბატონო ამირან, შიდა პოლიტიკური დაძაბულობები, რამდენადაც მიუღებელი არ უნდა იყვნენ პოლიტიკური ძალები ერთმანეთისთვის. ეს ვერ გაამართლებს იმას, რასაც მე ვამბობ, რაც არ კეთდება ჩვენთან. ეს ვერ გამართლდება. გადის წლები. პირველი ომიდან ლამის 3 ათეული წელი გავიდა, მეორე ომიდან 11 წელი გავიდა, დრო ძალიან სწრაფად გარბის და ჩვენ სასარგებლოდ არა. რაც შეეხება დანაკარგებს, ჩვენ სხვათა შორის ესეც არ ვიცით კარგად, ახლა თქვენ შეეცადეთ მაქსიმალურად დეტალურად გეთქვათ, მაგრამ გადახედეთ საუბრებში, გადახედეთ პუბლიკაციებში, ვამრგვალებთ ციფრებს, ვამრგვალებთ დაკარგულ ტერიტორიებს და რატომღაც პირველი დღეებიდან ვიღაცამ თქვა, რომ 20% დავკარგეთ და აი 11 წელია ვსაუბრობთ 20%-ს, არა და 20 არ არის თუ კარგად გამოთვლიან, ცოტა ან მეტი იქნება, ან ნაკლები. ცოტა მეტია მგონი 22%-ამდე. ხო, 22-19, ხო, მაგას არ აქვს მნიშვნელობა, ჩვენ პროცენტებში ამას არ უნდა ვზომავდეთ. აქაც ჩვენი მიდგომა ჩანს. ჩვენ უნდა ვსაუბრობდეთ რეგიონებზე, რომელი სოფლები ზეპირად უნდა ვიცოდეთ ყველაფერი და უნდა ვსაუბრობდეთ, რომ აფხაზეთი არის და ცხინვალის რეგიონი ოკუპირებული და არა 20%. ადამიანს ხელს რომ უაჭრიან, ის არ საუბრობს, რომ კიდურების 25% აქვს მოჭრილი. ის საუბრობს, რომ ხელი არ აქვს. თუ ფეხი არ აქვს, ადამიანი ამბობს, რომ ფეხი არ აქვს. ის ხო არ ამბობს, რომ ფეხების 50% არ აქვს. აი ეს არის ელემენტარულია. შენი მიწა თუ ტკივა, ეს პროცენტებში არ იზომება. ხო, რაც შეეხება დანაკარგებს, 2000-მდე ადამიანია დაჭრილი. 30-ზე მეტი დაკარგულად არის გამოცხადებული. და ასე შემდეგ. უზარმაზარი დანაკარგია და სოფლები სათითაო სოფლის დასახელება უნდა გვახსოვდეს 100-ზე მეტი სოფელია დაახლოებით დაკარგული. და ასე შემდეგ. ამიტომ ამ კუთხითაც კი არ იცის ეს აი მოვა აგვისტოს დღეები, ამ ციფრებს გავაჟღერებთ და დამთავრდება ყველაფერი, შემდეგ წლის თავამდე ახლა გვექნება სექტემბერში აფხაზეთის ომის 27 სექტემბერს გაგვახსენდება ეს დღეები და ასე შემდეგ. აი ეს არის და წლები აქვს რომ არის რაღაც დოკუმენტი 2010 წელს მიღებული საკმაოდ ზედაპირული. აი ეს დოკუმენტი არის გასაახლებელი და შეიძლება სახელით შეერცვალოს. ამ დოკუმენტის მიღება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ხელისუფლების საქმეა, მაგრამ მთელი პოლიტიკური ძალები უნდა იყოს ჩართული და თავარი რა არის აქ, რომ ომის თემა, დეოკუპაციის საკითხი, მე დავიღალე ამის განმეორებით, უკვე მაყურებელსაც მობეზდა და მკითხველსაც არ უნდა იყოს შიდა პოლიტიკური კინკლაობის თემა. თუ საჭიროა ბოლო-ბოლო რომ სხვაგვარად თუ არ გამოდის, მაშინ გამოიძიონ და არქვან ყველაფერს თავის სახელი, დასაჯელი, დასაჯონ, მაშინ დამთავრდება ეს კინკლაობა და მე შევძლებ ჩვენ წინსვლას. ან მეორე ვარიანტია დასხდნენ
მოილაპარაკონ და დაიწყონ ერთად მუშაობა. მესამე ვარიანტი არ არსებობს. მესამე ვარიანტი ის არის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ახლა. მივყვებით ანალიზის, შეფასებების, დასკვნების, გაკვეთილების გარეშე. აი ეს არის სავალალო მდგომარეობა. ბატონო ამირან, თქვენ აი მძიმე ციფრებს კიდევ რამდენიმე მონაცემი დაამატეთ, მათ შორის 2000-მდე დააჭრილი, დაკარგული 120 სოფელი, რომელიც კიდევ ერთხელ ვიტყვის ნაურის, ჯავის, ცხინვალის, გორის, თავდაპირველად საჩხერის მუნიციპალიტეტებსაც ეკუთვნოდა, თუმცა ის მაინც კონფლიქტის ზონაში დარჩა, თუმცა მაინც არას ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ჩამოყალიბებული უკვე რესპუბლიკის შემადგენლობაში. ბატონო ამირან, შეგვეძლოთ თუ არა ომის თავიდან აცილება და ესეთი კატასტროფული შედეგებისათვის თავის არიდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თითქოს მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მე თავად წარმოშობით სამაჩაბლოდან ვარ, ზნაურის რაიონიდან 2004 წლამდე ჩვენ საკუთარ სოფელში, მათ შორის როგორც ცხინვალიდან, ასევე საჩხერის მუნიციპალიტეტიდან თავისუფლად გადავდიოდით. სააკაშვილის მოსვლის ადრეულ წლებშივე დაიძაბა ურთიერთობა. დაიხურა ეგნეთის ბაზრობა, რომელიც არამხოლოდ ოსურ-ქართული ოჯახების თუ ურთიერთობების ჩამოყალიბებას უწყობდა ხელს, უკვე ნდობაზე დაფუძნებული ურთიერთობებიც ხშირი იყო ოს და ქართულ ხალხს შორის და მათ შორის ქართული ეროვნული ვალუტით ცხინვალში ნებისმიერი პროდუქტის შეძენას შევძლებდით. კი, იქ იყო ცალკეული პრობლემები, მათ შორის კორუფციასთან, ნარკოტიკთან და ასევე არალეგალურ პროდუქციასთან დაკავშირებით, თუმცა ეს მე ვფიქრობ საჭირო რაღაც იყო ჩვენი ურთიერთობის დასათვალად. 2004 წელს დაიძაბა პირველად ვითარება, 2006 წელს ჩვენ ტერაქტი გვახსოვს, მათ შორის ცხინვალთან სტრატეგიული წერტილების აღება ქართული მხარის მხრიდან და დაძაბული მთელი აგვისტო 2008 წელს, მათ შორის განსაკუთრებით 1 აგვისტოდან დაიძაბა და პირველი მსხვერპლი 6 აგვისტოს იყო, თუ სწორად მახსოვს ეს დღეები და ეს ქრონოლოგია. რას ფიქრობთ, შეგვეძლოთ თუ არა არ მივსულიყავით საომარ მოქმედებებამდე და უფრო პრაგმატულად რომ გვემოქმედა, არც აღიარებას მივიღებდით შემდეგ ამორი ჩვენი რეგიონის. პირველ რიგში ჩვენ ახლა დასაწყისში სხვა თემაზე გადავედით, ანუ გლობალურად შეფასებაზე და არ შეიძლება დრო გაგვექცეს, მე დრო არ დამრჩეს და აუცილებლად მინდა დღევანდელ დღესთან დაკავშირებით თქვა, რაც შეეხება შინდისის გმირებს. ამის გააზრება უბრალოდ აი წარმოუდგენელია, როცა 21 საუკუნეში აი ამ ფუფუნების ეპოქაში საერთოდ ხო სანამდეც კაცობრიობა მივიდა ასეთი გმირობების ჩადენა. ჩვენ მსგავსი გმირობები ამ 3-10 წლის განმავლობაში სხვადასხვა ომებში ბევრი გქონია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ აი ამ პერიოდში, როცა ახალგაზრდა ადამიანები, ახალგაზრდა ბიჭები ასეთ გმირობებს ჩადიან, ამასაც სათანადო გააზრება სჭირდება და განსაკუთრებით თვითონ ასეთი ფაქტი ჩვენ ახლა წინა თაობებმა სხვებმაც ვიცოდნენ ხო სადღაც მეორე მსოფლიო ომიდან კომბარებზე თავის აფეთქება და ასე შემდეგ. წარმოუდგენელი საკმაოდ აი გააზრებული გმირობა არის. ეს არ არის ის გმირობა, რასაც დაუშვათ ხშირად ადამიანი ჩადის წამის 1000-ში, როცა იღებს ამ გადაწყვეტილებას. ეს გადაწყვეტილება მიღებულია 1 საათიანი, 2 საათიანი ბრძოლის შემდეგ, როცა მებრძოლებს გამოელიათ ტყვია-წამალი და ვიმეორებ, აი ტანკ შეიძლება შეუვარდე, წამში მიიღო გადაწყვეტილება ნახევარ წამშიც, მაგრამ თავის აფეთქება ამ პერიოდში, ხო, ამ სიტუაციაში, როცა საათობით ბრძოლობდა, გამოგელია, ასე ვთქვათ, საბრძოლო მასალა იმისათვის, რომ ბრძოლა გააგრძელო და იფეთქებ თავს და თან იმ დეტალებით ახლა მე არ მინდა თავამძიმოს მოყოლა თხრობა ამ ისტორიის, ამასაც საკმაოდ სათანადო შეფასება და გააზრება ჭირდება. თუმცა კაც გავაგრძელებ, რომ თუნდაც ეს რაც ციფრები ახსენეთ თქვენ 170 ჯარისკაცი ყავს დაღუპული, 170-ის დეტალური ისტორია უნდა ვიცოდეთ ჩვენ და საზოგადოებამ უნდა იცოდეს, უნდა საუბრობდეთ ჩვენ ამ ყველაფერზე. სხვაგვარად არ შეიძლება, სხვაგვარად წარმოუდგენელი და სათითაო ადამიანის დაღუპულის გვარი უნდა იყოს ჩვენ გულებში ამოტიფრული და ეს ყველასთვის ზეპირად უნდა ვიცოდეთ ყველამ, ეს უნდა ისწავლებოდეს და ასე შემდეგ.
ბატონო შეეხება უკაცრავად სანამ გააგრძელებთ მოკლედ მეც დავამატებ და ჩემი მხრივ როგორც საქართველოს მოქალაქე შინდისის გმირების გადმობრძანების, გადმოსვენების საკითხში ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნის საქართველოს ყველა მოქალაქის სახელი ჩვენს უწმინდეს ილია მეორეს, რომელმაც რუსული მხარის ძალიან დიდი წინააღმდეგობის მიუხედავად მაინც მიიღო გადაწყვეტილება ჩასულიყო შინდისში და საკუთარი დაცვის წევრებს უთხრა რომ მის ანაფორაზე დაესვენებინათ ბიჭები. და საბოლოო ჯამში თავდაპირველად 7 ცხედრის გადმოსვენება მოხერხდა და პრინციპში ხელისუფლების გასაკეთებელი მაშინ საპატრიარქომ და თავად უწმინდესმა გააკეთეს, ასე რომ დიდი მადლობა ჩვენს პატრიარქს ამის გამო. ბოდიში და გისმენთ. რაც შეეხება ახლა სხვა საკითხებს შეიძლებოდა თავიდან აცილება თუ არა ესაც უნდა იყოს იმ სამუშაოს ნაწილი, რაზეც მე მოგახსენეთ. ახლა მე შეიძლება ერთ ადამიანს კონდეს ჩემი შეფასებები და ახლა თუმცა შეფასებები საკმაოდ ზუსტია ბატონო ამირან და ამიტომ გაინტერესებს თქვენ. ხო, მაგრამ მაინც რთულია შენს თავს მიცე იმის უფლება, რომ მხოლოდ ღია წყაროებიდან ან რაღაც გარკვეული რისი მოძიების საშუალებაც გააქვს ადამიანს, ხო, მხოლოდ ამ მასალებზე დაყნობით რთულია საფუძვლიანი შეფასებების გაკეთება. ამისათვის საჭიროა წვდომა ყველაფერთან აბსოლუტურად, რაც კი იმ პერიოდში პოლიტიკის წარმოებაზე ახდენდა ზეგავლენა. სხვაგვარად კვალიფიციურ დასკვნას ვერავინ გააკეთებს. ახლა გასაგებია ყველასათვის, რომ რუსეთს გააჩნდა გეგმები და ეს გეგმები საერთოდ ყველა სახელმწიფოს აქვს ნებისმიერი სიტუაციისთვის. ჩვენც უნდა გქონდეს ომის გეგმები ნებისმიერ სახელმწიფოსთან, ჩვენს მეზობელ სახელმწიფოსთან. და შესაძლოა არა მხოლოდ მეზობელთან ვითარებას გააჩნიეს. შეიძლება რეგიონული ომი გაჩაღდეს და რამდენიმე სახელმწიფო იყოს ჩართული ომში. ჩვენ ამ ყველაფრისთვის მზად უნდა ვიყოთ და რა თქმა უნდა გასაკვირი იმაში, რომ რუსეთი სხვადასხვა სტრუქტურებში, განსაკუთრებით გენშტაბში, თავდაცვის სამინისტროში მზადდებოდა სხვადასხვა გეგმები, ეს არავისთვის არ უნდა იყოს. შეეხება იმას შეიძლებოდა თუ არა ომის თავიდან აცილება ჯერ კითხვა უნდა დავსვათ საერთოდ სურვილი თუ ქონდა ჩვენ თავიდან აცილებს ეს ერთი მეორე ქონდა თუ არა ლეგიტიმური უფლება რომ გვეომო ჩვენ რა თქმა უნდა ამის უფლება ქონდა და მე ამიტომ ვამბობ რომ იქ ომის დაწყებასთან დაკავშირებით ვინ დაიწყო ომი ეს არ არის თლად კორექტული ჩვენს ტერიტორიაზე რასაც გვინდა იმას გავაკეთებთ საომარი მოქმედებები სწორედ ამიტომ ხო ვახსენებ რასაც გვინდა ტერიტორიაზე ომს რასაც გვინდა ჩვენს ტერიტორიაზე იმას გავაკეთებთ და ეს რუსეთის გადასაწყვეტი და სხვების არ არის მეორე მხარეა რომ რუსეთს ჰქონდა გარკვეული მანდატი ჩვენს მიერ მინიჭებული დაგომისის ხელშეკრულებით რომ ნებისმიერი მხარე საქართველოს დაარღვევს ქართული მხარე ახლა როგორც იქ არის მოხსენიებული თუ ოსური მხარე დაარღვევდა რუსეთს ჰქონდა სათანადო მანდატი იმისათვის რომ მშვიდობა აღედგინა თუმცა ამ მშვიდობის აღდგენისთვის უნდა ებრძოლა ეზრუნა სამთავე მხარეს და აქ არის ყველაზე ეს მე მიკვირს რატომ წლების განმავლობაში არ საუბრობენ დაგომის ხელშეკრულებაში ერთი თავის დროზე უმჯობესი იყო ესეც საფიქრალია და შესაძლებელია უბრალოდ წასული ეს მატარებელი უკვე შეიძლებოდა ჩვენ საერთოდ დაგვეტოვებინა გამოსულიყავით ამ შეთანხმებიდან მაგრამ ამასაც რისკები მოყვებოდა იყო უამრავ პუბლიკაციას იპოვით 2008 წლამდე იყო საუბრები ამ დაგომის ხელშეკრულებიდან გამოსვლაზე და რა თქმა უნდა რუსეთიდან იყო საკმაოდ მძაფრი შეფასებები. მაგრამ ეს ხელშეკრულება ივლისში გახანგრძლივდა ომამდე სულ ცოტა ხნით ადრე 2008 წელს. და სასამართლოების მანდატით დავტოვეთ რუსები. ხო, მაგაშია. ესე იგი ახლა მოდი ჩვენ ასე შევხედოთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, საქართველოს ნებისმიერ სახელმწიფოს თავის ტერიტორიაზე აქვს კონსტიტუციური წესწყობილების აღდგენის უფლება. მეორე მხარეა შენს უნდა შეაფასო, შეგწევს თუ არა ამის უნარი, რა მოყვება ამას და ასე შემდეგ და რამდენად ხელსაყრელი დროა ამის გასაკეთებლად, ხო? ეს ერთი და მეორე თავარი, რაზეც რატომღაც აი 2008 წლიდან არ ველაპარაკებით ჩვენ საერთაშორისო ტრიბუნებიდან, ყველაფერზე ველაპარაკებით ამის გარდა. რისთვის იდგა იქ სამშვიდობო ძალები? სამშვიდობო ძალები დგანან იქ, სადაც არის კონფლიქტი.
ესე იგი ჩვენთან იყო კონფლიქტი და ამიტომ მიდგა იქ სამშვიდობო ძალები. სამშვიდობო ძალებს ჰქონდა თუ არა იმის მანდატი, რომ ცალმხრივად გადაეწყვიტა კონფლიქტი. რა თქმა უნდა არა. რუსეთს ჰქონდა იმის მანდატი, აღედგინა მშვიდობა, სამშვიდობო მანდატით. დაეშორიშორებინა მხარეები ერთმანეთისგან და არ არის რაც გააკეთა რუსეთმა. შემოიყვანა დამატებითი ძალები. ამაზეც ახლა შეიძლება ვერ შეედავო რომ იმისათვის რომ ნაკლები მსხვერპლი მიეღო შესაძლებელია საჭირო ყოფილიყო დამატებითი ძალების შემოყვანა, მაგრამ სხვა სახელმწიფოს ტერიტორიაზე შეყავს დამატებითი ძალები და ეს უკვე არის აგრესია, ანუ მასშტაბი როცა ცდება სამშვიდობო კონტინგენტს შეუთანხმებლად, ხო? ეს უნდა შეეთანხმებინა გაეროსთან რომლის ოფიციალური წარმომადგენელიც ხო, გაეროსთან და მხოლოდ გაეროს მანდატით უნდა ემოქმედა რუსეთს და მას ჰქონდა გაეროს მანდატით იმის უფლება დაეშორიშორებინა მხარეები, აღედგინა მშვიდობა და აღედგინა სტატუს-კვო. მან რა გააკეთა? შემოიყვანა ძალები, რაც ფაქტიურად კიდევ ერთხელ ვამბობ, აგრესია და ცალმხრივად გადაწყვიტა კონფლიქტი ოსური მხარის სასარგებლოდ. და უფრო მეტიც საბოლოოში ხო, ჩვენი შესაძლებელია აქეთ. ეს არ მაინტერესებს ვიზზე გავა ეს შეფასებები და ვისი პასუხისგებლობა დადგება, მე პასუხისგებლობა არ მაინტერესებს. მე მაინტერესებს გაკვეთილების გამოტანა. და ეს გაკვეთილები აქეთ არის ჩვენი გამოსატანი. იქეთ რაც გააკეთა რუსეთმა, ამას არ აქვს გამართლება. ვერ მართლდება ვერაფრით. კიდევ ამბობ. სამშვიდობო ძალებით განან იქ, სადაც კონფლიქტია. კონფლიქტის დროს ხან ერთი მხარე ისვრის, ხან მეორე მხარე ისვრის. მე გასროლას არ ვამართლებ. მაგრამ ლოგიკა არის ამაში, ხო? ამისთვის იდგნენ. რომ თუ განახდებოდა კონფლიქტი, მათ უნდა მოეხდინათ და ეს პირდაპირ არის გაწერილი დაგომისის ხელშეკრულებაში, რომელიც დაარღვია რუსეთს. ან გადაამეტა, ფაქტობრივად თავზე გადაიხია ეს დაგომისის ხელშეკრულება და რუსეთი დღეს ლაპარაკობს, რომ სამხრეთ ოსეთში სამშვიდობო მისია ეს არის ყველაზე წარმატებული სამშვიდობო მისია მსოფლიოში. თუ მასე მიუდგება ყველა სამშვიდობო მისია, რომ ვისაც მეტი ძალა აქვს, ის შევა და კონფლიქტს გადაწყვეტს სამხრივად, მაშინ ნებისმიერი სამშვიდობო მისია იქნება წარმატებული. დღეს ყარაბაღში შეიძლება დაუშვათ შევიდეს გაეროს ძალები და სამხრივად აი ვის მხარეზეც გადაწყვეტენ, ან დაუშვათ თურქეთი შევიდეს, ან ამერიკა შევიდეს, ხო? ხო არ შეიძლება. ან თავად რუსეთი შევიდეს და გადაწყვეტოს არეოლი რეშ გააგდოს, რომელიც მხარეც მოეწონება მას, იმ მხარის სასარგებლოდ გადაწყვეტოს ეს კონფლიქტი. და მაშინ რა სამშვიდობო მისია იქნება წარმატებული, თუმცა იქნება უსამართლოც. ბატონო ამირან, აქვე უსამართლო, რაც ჩვენთან გააკეთა რუსეთმა, ეს არის უსამართლო, რასაც დღეს საუბრობენ, ესეც არის უსამართლო და კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველანაირი საერთაშორისო ნორმების დარღვევით მოახდინა ის, რაც მოახდინა. ეს არის ანაბანა. დიახ. ბატონო ამირან, საბოლოო ჯამში რუსეთმა ამ ჩვენი ორი ისტორიული რეგიონის დამოუკიდებლობა აღიარა. ამ ფაქტს წინუძღოდა სარკოზი-მედვედევის შეთანხმება, რომლის მე-6 პუნქტით მიხეილ სააკაშვილის აქტიური მოთხოვნით ამოიღეს საბოლოო ჯამში. აღნიშნული შეთანხმების მე-6 პუნქტში ეწერა, რომ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის სტატუსი უნდა განსაზღვრულიყო საერთაშორისო ორგანიზაციების და მსოფლიო თანამეგობრობის კონსენსუსით და შეთანხმებით. ან სამხრივად აღნიშნული დოკუმენტის თანახმად არც ეს სახელმწიფოს არ ეძლეოდა უფლებამოსილება რომელიმე ტერიტორია ეცნო დამოუკიდებლად. თუმცა სააკაშვილმა ამ დოკუმენტის ხელმოწერაზე უარი თქვა ამ პუნქტის გამო და სანამ ის არ გადაშალა საკუთარი ხელით, მოკლედ მანამდე არ დაეთანხმა ამ შეთანხმებას, რომელიც სარკოზმა უზრუნველყო. სხვათა შორის რამდენიმე დღის წინ სააკაშვილმა მასხარად მოიხსენია, შემდეგ ეს სარკოზი და აღნიშნა, რომ ის საქართველოს საწინააღმდეგო თამაში იყო ჩართული რუსეთის სასარგებლოდ. ბატონო ამირან, რატომ ამოიღო თქვენი აზრით საქართველოს ხელისუფლებამ ეს მე-6 მუხლი პრეზიდენტმა და ქონდა თუ არა მის მოქმედებას გამართლება? იქნებ ჩვენ არ ვფლობთ სრულად ჟურნალისტები ინფორმაციას, ან დასკვნა ვერ გამოგვაქვს, რა კუთხით შეიძლება ყოფილიყო მე-6 პუნქტის აზიარება. და მისი ამოღება მოგვიტანა თუ არა ის შედეგი, რაც საბოლოო ჯამში აღიარების სახით გამოიხატა 26 აგვისტოს. ხო, ეს თემებიც, რასაც საუბრობ ჩვენ, ეს უნდა მოხდეს
ამ საკითხის ირგვლივ ზოგადად უნდა მოხდეს გამოკითხვა საკმაოდ სიღრმისეული იმ ხალხის, რომლებიც იყვნენ ჩართულები ამ პროცესში და რეალურად ეს ამ ფაქტს მართლა ქონდა ადგილი თუ არა, მეც მესმის ეს წლებია და პუბლიკაციაც კი დავწერე სოციალურ ქსელში, რომ ეს ასე იყო თუ არა. და უარყოფით არავინ უარყოფს. ფაქტია, რომ როგორც საუბრობენ რუსეთს საკმაოდ სიამოვნა ამ პუნქტის ამოღება, მედვედევს გართულება არ ქონია, მოაწერა ხელი და რამდენიმე კვირაში მათ სცნეს ორთავე რეგიონი. იმოქმედა თუ არა ამ პუნქტის ამოღებამ, კიდევ ერთხელ ამბობ, თუ მართლა ამოღებული იქნა ეს პუნქტი, ესაც შესაძლებელია, უნდა შეაფასონ პოლიტოლოგებმა, ექსპერტებმა. მე ვფიქრობ, რომ თუ ეს ჩადებული იყო, დიდი ალბათობით რუსეთს შებოჭავდა, თუ ხელს მოაწერდა 2-3 კვირაში თავის ხელმოწერილს ვერ უარყოფდა, ხო? თუმცა რუსეთისგან ყველაფერია მოსალოდნელი, ხლა ხელი აქვს მოწერილი ჯარების გაყვანაზე, მაგრამ აღიარა და სხვაგვარად გააფორმა. ანუ თავისი ჭკუით გვერდი აუარა ამ 6 პუნქტიან შეთანხმებას სარკოზის მედვედევის. და მათგან ყველაფერია მოსალოდნელი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შესაძლებელია რომ შეებოჭა და ახლა ის რომ საერთაშორისო საზოგადოება სტატუსის განსაზღვრაში ჩვენს ხარაზე იქნებოდა, ამას ადასტურებს ეს 11 წელი, რომ გარდა იმ რაღაც რამდენიმე მარიონეტი სახელმწიფოსი რუსეთმა აღიარების პოლიტიკაში წარმატებას ვერ მიაღწია და მთელი მსოფლიო ფაქტიურად დგას ჩვენს გვერდით და თუ ამ პუნქტის ამოღებით დგანან ჩვენს გვერდით, იმ პუნქტის არსებობის შემთხვევაშიც ალბათ ჩვენს გვერდით კი უფრო მეტად იქნებოდნენ და მეტი საფუძველი ექნებოდათ რუსეთისთვის, რომ მოეთხოვათ თავისი ხელმოწერის შესრულება, რაზეც მოაწერა ხელი სტატუსთან დაკავშირებით. ეს არის. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს უნდა შეიქმნას კიდევ აუცილებლად სამუშაო ჯგუფი, მე არ მინდა დავარქვა კომისია და ასე შემდეგ, საკმაოდ წარმომადგენლობითი, განსაკუთრებით მეცნიერებით, სერიოზული ექსპერტებით სხვადასხვა სფეროში, იქნება თავდაცვის სფერო, საფრთხეობა, ეკონომისტები და ასე შემდეგ, ყველა იმ სფეროს წარმომადგენელი, რომელი სფეროების და ფაქტიურად ომის დროს ყველა სფერო არის ჩართული საომარ-მოქმედ ომის წარმოებაში, ფინანსისტებიდან დაწყებული სამხედროებით დამთავრებული. და ამ ყველაფერს უნდა მოყვეს შეფასება. სხვაგვარ არ შეიძლება 11 წელი გავიდა, აი სანამ რამდენ ხანს უნდა გაგრძელდეს ეს ყველაფერი. დიახ. ბატონო ამირან, ორი მნიშვნელოვანი თემა მინდა გავიარო კვლავ თქვენთან ერთად. ერთი უფრო პოლიტიკურ სახება, ვიდრე თქვა დაკავშირებული ამ ომთან. თუმცა, მაინც ომის გამომწვევ მიზეზებზე, ფაქტორებზე და ყოფილი ხელისუფლების პასუხისმგებლობაზეა საუბარი. ქართული ოცნება ხელისუფლებაში 2012 წელს კოალიციური მთავრობის პრინციპით მოსული, ირჩევს კოჰაბიტაციის გზას, რომელიც 2019 წლის 20 ივნისამდე გრძელდება, სხვა შორის წარმატებით ნაციონალური მოძრაობისათვის, იმიტომ რომ სწორედ მის წისქვილზე ასხამდა ხელისუფლების დუმილი და ქვეყანაში დამკვიდრებული დაუჟელობის სინდრომი. პირდაპირ ნაციონალურ მოძრაობას ადგენდა მოკლედ და მის რებრენდინგს, რეინკარნაციას, გაცოცხლებას მოხმარდა. საომარ მოქმედებებთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობისა და ყოფილი ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე მოქმედი არასოდეს არ საუბრობდა 2019 წლის გამოკლებით. წელს დაიწყო ხელისუფლებამ საუბარი იმ პასუხისმგებლობაზე, რომელიც ნაციონალურ მოძრაობამ უნდა აიღოს იმ მოვლენების გამო, რომელიც 2008 წელს განვითარდა. რატომ დუმდა, ბატონო ამირან, თქვენი აზრით, ხელისუფლება 2019 წლამდე და ის იყო დაკავშირებული მხოლოდ იმასთან, რომ კოჰაბიტაციაში იყვნენ ნაციონალურ მოძრაობასთან და დღეს როგორც თავად ამბობენ დაასრულეს, თუ წინ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებია გადამწყვეტი ჩვენი ქვეყნისთვის საპარლამენტო რესპუბლიკის მოწყობის ტიპის სახელმწიფოსთვის და სწორედ ამიტომ უკვე ნაციონალურ მოძრაობაზე ყოველმხრივ შეტევას ცდილობს მმართველი გუნდი. უკეთესი იქნება ქართული ოცნების წარმომადგენლებს კითხოთ, რადგან მე გადაწყვეტილებების მიღებაში არ ვიღებ მონაწილეობას, როდის რას გეგმავენ და რას აკეთებენ, საერთოდ კოჰაბიტაციაში ზოგადად ცუდი არაფერი არ იყო, იმიტომ რომ მუდმივი დაპირისპირება, პოლარიზება საზოგადოების
წამგებიანია საერთოდ სახელმწიფოსთვის, თვითონ საზოგადოებისთვის არის წამგებიანი. ასეთ თუმცა ეს დამნაშავე და დაუჟილობას არ გულისხმობდა. ეს არ გულისხმობს, რა თქმა უნდა, კანონი ჩვეულებრივად კოჰაბიტაცია რას ნიშნავს, რომ ორი პოლიტიკური ძალა ერთმანეთს როგორც მინიმუმ თუ ებრძოლებიან რაღაც თითოეულ ხაზები არსებობს, რასაც არ ყვეთ. ხო, და რაღაც დაუწერელი კანონები ხო არსებობს და რაღაც ელემენტარული ნორმები, აი ამ ნორმებს იცავენ. ხო, ამ ნორმების ის რაც პოლიტიკური ბრძოლისთვის არის მისაღები, აი ამ ნორმების ფარგლებში უნდა ბრძოლობდნენ ერთმანეთთან და არა ისე, რასაც ჩვენ უყურებთ წლებია, მოღალატე, რაღაც იარლიყების ჩამოკიდება, ამოირჩევენ ერთ ადამიანს, ხო, და ფაქტიურად დაასამარებენ. აბულინგებენ სერიოზულად. ხო, ну ეს ბულინგი არ მიყვარს უცხო სიტყვები, დევნაქვია, ჩაგრა და ასე შემდეგ, ხო? ხო, ახლა რაც შეეხება სამართლიანობაზე ცალკე თემა არის და თავის დროზე იყო, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გასაკეთებელი, რადგან სავალალო შედეგები მივიღებთ, იმიტომ რომ აი ეს რასაც ჩვენ ესე იგი ვაკვირდებოდით 2018 წლის წინასაარჩევნო კამპანიის დროს, ეს არის მეუღებელი ჩემთვის. და მე ამაზე ძალიან ბევრჯერ ვისაუბრე. და ამაში პასუხისგებლობა ხელისუფლებისაც არის. ბოლო-ბოლო საკონსტიტუციო უმრავლესობით ხარ ხელისუფლებაში და ერთხელ და სამუდამოდ უზრუნველყავი, რომ საზოგადოებას ეს დაძაბული ფონი მოეხსნას. ახლა რატომ გადაწყვიტეს ახლა ამ თემაზე საუბარი? აქაც იყო ალბათ გარკვეულწილად საინფორმაციო ომის წაგებას დავაბრალებდი, რადგან თავის სათქმელს ფაქტიურად ვერ გამოხატავდნენ, ყველა მიმართულებით აგებდნენ საინფორმაციო ომს ნაციონალურ მოძრაობასთან. და ხო, და იყო თემები, ესე იგი ამ საინფორმაციო ომის წაგების დროს, როგორც კი ომის თემას შეეხებოდნენ, იწყებოდა საუბარი, რომ აი ომი ვინ დაიწყო და ასე შემდეგ. და მთავარი თავში ვილაპარაკეთ ჩვენ ამ საკითხის ირგვლივ იყო ყველაფერი, ვინ დაიწყო ომი. და გახსოვთ იგივე სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ რაც იყო, მხოლოდ ამ საკითხის ირგვლივ და როცა ამაზე მსჯელობენ ომი ვინ დაიწყო, დანარჩენი საკითხებიც გადაფარვა ხდებოდა აი ამ კინკლაობით. და ჩემთვის გაცილებით მნიშვნელოვანია მეც აღარ ნახსენი არა ის თუ ვინ დაიწყო ომი, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ტერიტორიაზე ყველაფერს უფლება გვაქვს. მეორე მხარეა, რამდენად სწორ დროს არჩევ, რამდენად მომზადებული ხარ და რამდენად გათვლილი გაქვს ეს ყველაფერი და თუ ვერ გათვალე შედეგებზე კეთილი ინებია და პასუხი აქვს. ჩვენ რა შედეგებიც მივიღეთ ამ ომიდან, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ხო? ამაზე პასუხი უნდა აგოს ყველა, ვისაც მოეთხოვება, ვის თანამდებობებზე იყო. ჩვენ რაღაც წვრილმან საკითხებზე საუბრობთ, მსჯელობთ, რომელიც მე-19 ხარისხოვანია სახელმწიფოსთვის და აქ ტერიტორიებზე კონტროლი დაიკარგა, არ მინდა ვისაუბრო, ხო მუდმივად დაიკარგა, არაფერი არ დაკარგულა და არ უნდა დაუშვა ჩვენ ამის დაკარგვა. კონტროლი დავკარგეთ ამ ტერიტორიებზე, ოკუპირებულია და უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ მოხდეს დეოკუპაცია. და ამას სჭირდება სათანადო ანალიზი და შეფასებები. და მხოლოდ იმითი ახლა რასაც ჩვენ უყურებთ, რომ აი ხელისუფლება დღეს უკვე თავის სახელს არქმევს და თავის პოზიციებს აფიქსირებს, ჩემთვის ეს არ არის საკმარისი. ხელისუფლებამ კეთილი ინებოს და სამუშაო ჯგუფი იქნება, თუ კომისია იქნება, საკმაოდ სოლიდური, აქ მარტო პარლამენტი არ უნდა მონაწილეობდეს. გარედან ყველა ვისის ჩართვა შეიძლება კვალიფიციური სპეციალისტების, რა თქმა უნდა, დაშვების საკითხები მოსაგვარებელი იქნება და საიდუმლოების არ გამჟღავნება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი უნდა შეფასდეს და იქ კიდევ ერთხელ ვამბობ, მაქსიმუმ 10-15% შეიძლება თუ იყოს საიდუმლო, დანარჩენი საკითხები უნდა გასაჯაროდეს და თუ პასუხი აქვს ვინმე საგები უნდა აგოს პასუხი, მე ძირითადში აქ მაინტერესებს ის პასუხისგებლობა პოლიტიკური რასაც ქვია და შეფასებები და ამის შემდეგ გაკვეთილები, სამოქმედო გეგმა და ასე შემდეგ. ჩვენ იქეთკენ უნდა წავიდეთ, როგორ მივიდეთ გამთლიანებამდე, ეს არის მთავარი, მაგრამ ამას თუ წინ ჩვენ არ დაუდებთ ანალიზს, ჩვენ თუ არ შევაფასებთ,
როგორ იმოქმედა ჯარმა, როგორ იმოქმედა სამოქალაქო თავდაცვამ, როგორ იმოქმედა საერთოდ სახელმწიფო მართვის სისტემამ და ასე შემდეგ, ეკონომიკურმა ჯგუფმა, როგორ იმოქმედა სახელმწიფომ, ამას თუ არ შევაფასებთ, ჩვენ ვერ დავინახავთ რა მინუსები გვაქვს და ხვალ რომ განმეორდეს, იგივეს ან უფრო ვარეს შეცდომებს დაუშვებთ, რადგან მოწინააღმდეგე მხარეებს ჩვენი მოქმედებები შესწავლილი აქვთ დეტალურად. ეს ერთი და მეორე დღევანდელ რეალობაში 11 წელი გავიდა, შეიცვალა ყველაფერი და რა თქმა უნდა მინიმუმ 10 წელი უნდა გქონდეს სამოქმედო გეგმა გაწერილი იქეთკენ თუ როგორ მივიდეთ ჩვენ ტაძრამდე. ეს არის მთავარი. მე ამ მხოლოდ ამ კონტექსტში მაინტერესებს ყველაფრის გაანალიზება და არა რაღაც პოლიტიკური იმიდან ეს შემთხვევით ნაკლებად მნიშვნელოვანია. ბატონო ამირან, გადაცემის დასასრულს მე ამ თემაზე თქვენთან ერთად კვლავ მეტი მინდა ვისაუბრო, მათ შორის პარლამენტში არსებული დროებითი კომისია, რომელიც ტერიტორიული მთლიანობის საკითხია შექმნილი მას შემდეგ, რაც ჩვენ აღნიშნული პრობლემა გვაწუხებს, პრაქტიკულად არაფერს არ აკეთებს და დეპუტატებს არც კი ახსოვდათ, რომ 2019 წლის მარტის თვეში ამ კომისიამ მუშაობა დაასრულა და რომ არა ერთ-ერთი დეპუტატის შეხსენება ივნისის თვეში კაცშულს არ გაახსენდებოდა, რომ მსგავსი კომისია არსებობს. ამაშიც ჩანს ხელისუფლების მიდგომა, რამდენად პრიორიტეტულია ხელისუფლებისთვის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი, თუმცა ამაზე გადაცემის დასკვნით ფაზაში მინდა გკითხოთ. კიდევ ერთ შეგეკითხებით ნაციონალურ მოძრაობაზე, ვიცი თქვენთვის სხვა საკითხები ბევრად უფრო მნიშვნელოვანია და მათ შორის დეოკუპაცია, რომელზეც მე და თქვენ ვისაუბრებთ და რატომ არ ჩანს ხელისუფლებაში ტოლვა აქეთი იაროს და ნაბიჯი უკეთესი მომავლისათვის არის თუ არა ამის ხელშემწყობი. თუმცა მანამდე ნაციონალური მოძრაობის ნარატივში ცხოვრებაზე მინდა გკითხოთ. ჩვენ საზოგადოება 2008 წლის ომთან დაკავშირებით, ჩემი აზრით, ცხოვრობთ ნაციონალური მოძრაობის ნარატივში, რომ ყოფილი ხელისუფლება არაფერში არ არის დამნაშავე, არაფერი პასუხისმგებლობა მას არ ეკუთვნის და ყველა ვინც კი იტყვის, რომ 2008 წლის საომარ მოქმედებებში იკვეთება ყოფილი ხელისუფლების პასუხისმგებლობაც, ის ხდება იგივე დევნის, ჩაგვის, ბულინგის მსხვერპლი, რაზეც მე და თქვენ უკვე ვისაუბრეთ, მათ შორის უკვე მოქმედი პრეზიდენტი, რომელზეც პრაქტიკულად ბინძური შავი კამპანია ააგო ნაციონალურ მოძრაობამ. ეს არის თუ არა გარკვეულწილად ხელისუფლების სისუსტის ბრალიც, რომ ნაციონალურ მოძრაობამ თავად ხელისუფლებაც აცხოვრა ნარატივში და ქართული ოცნების დეპუტატებს 2019 წლის აი ამ 20 ივნისის მოვლენებამდე არ შეეძლოთ და ვერც ამბობდნენ თავის საქმეს, რაც თქვენს ბოლოს უკვე აგერ თუნდაც იგივე გმირთა მემორიალზე როცა მაგაზე უკვე ვისაუბრეთ და ფაქტიურად ეს იყო იმის შედეგი, რომ საინფორმაციო პოლიტიკა ჰქონდა საკმაოდ სუსტი პირველ დღეებიდან ქართულ ოცნებას. ახლა რაც შეეხება თქვენ შემეკითხეთ და ვეღარ გიპასუხეთ ექს-პრეზიდენტის დამოკიდებულებას დასავლელი პარტნიორების მიმართ, ეს არის კატეგორიულად ყოვლად მიუღებელი და მე მიკვირს მისი ყოფილი თანაპარტიელები, არ ვიცი ახლა არის თუ არა ის დღეს ლიდერი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე შეიცვალა, როგორც ვიცი და სხვა თანამდებობის პირები, რატომ არ აკეთებენ ამაზე განცხადებას, რაღაც მოდა შემოვიდა ეგრეთ წოდებული პროდასავლური პარტიების მხრიდან ევროსტრუქტურების და ევროპელი ლიდერების ლანძღვა გინების, ამას ჩვენ ბოლო ხანებში ვარდნით თვალს და ეს გაუგებარია აბსოლუტურად. ახლა იმ პერიოდში მახსოვს ჩვენ სარკოზისგან ლამის გმირი დავხატეთ, ადამიანი დღეში 2-3 რეისს აკეთებდა თბილისი-მოსკოვის მიმართულებით იქეთ-აქეთ და მის ღვაწს აღნიშნავდით და დღეს ახლა ოხუნჯად და კლოუნად მოიხსენიებთ, ეს არ არის ლამაზი და ეს არ ხვალზე ჩვენ რომ დაგვჭირდეს ჩვენი პარტნიორების ხარდაჭერა, ესენი აჯელ დაფიქრდებიან, იგივე გააკეთონ თუ არა, რაც გააკეთეს მაშინ. და სხვა ლიდერების გეიტს იყო ნახსენები, პრეზიდენტი, ბუში უმცროსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ახლა დღესაც მე პოსტი დავწერე, ნუ კატეგორიულად მიუღებელია ახლა მსგავსი დამოკიდებულება. კარგს ეს არაფერს მოგვიტანს. ანუ სალუქვაძის განცხადება, გამოხმაურება გამართლებულია თქვენი აზრით, სადაც მან დაგმო მიხეილ სააკაშვილს. ახლა სალუქვაძეზე აქ ნაკლებად ვსაუბრობ. თუნდაც დასავლური პარტნიორების თვალში რომ დააბალანსა მოქმედმა პრეზიდენტმა ყოფილის განცხადება. და თქვა რომ ეს ასე არ ფიქრობს მთელი საზოგადოება. ვერ დააბალანსებს, აქ მთლიანად პარტიამ უნდა გააკეთოს და დააფიქსიროს პოზიცია. ეს არის ერთი აღელვებული ადამიანის რაღაც გაუაზრებელი
განცხადებები, თუ ეს არის პარტიული პოზიცია, რაც იქნა გამოხატული იმ ადამიანების მიმართ, რომლებმაც საკმაოდ სერიოზული წვლილი შეიტანეს. Როგორც თვითონ ამბობდნენ ამას იმ წლებში, ჩვენ გვახსოვს ამერიკული სამხედრო ხომალდის შემოსვლა, რომელმაც მსოფლიოს დასანახად წყალი შემოიტანა, მაგრამ სინამდვილეში ჩადგა იქ და დახურა ის სივრცე და ასე შემდეგ, ხომ? ეს ხომ არ მოხდებოდა ამერიკის პრეზიდენტის გარეშე. გვახსოვს ბუშის განცხადებების შეფასება, როგორ ვაფასებდით ჩვენ, როცა თუ ავსწრები 8 აგვისტოს თუ 9-ში გამოვიდა განცხადებით და მოწოდებებით რუსეთთან მიმართებაში და საკმაოდ მკაცრი და ასე შემდეგ და ეხლა დღეს ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? მესმის მე ყველაფრის მაშინაც არ მჯეროდა, მაგრამ ჩვენ როცა დღეს ვსაუბრობთ და ყველაფერს ისეთ ფერებში არ ვხატავთ, მხოლოდ სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე, თორემ ძალიან კარგად მესმის ახლა რომ ევროპას გაცილებით მეტის გაკეთება შეეძლო, მაგრამ მეტი რომ გააკეთო, შენც ასე ვთქვათ, საერთო წესებით უნდა თამაშობდე და ჩვენ გვაქვს ახლა მაკეინის ვიდეო ტრიალებს სოციალურ ქსელში, იგივე კონდოლიზა რაისის სხვების და ახლა კითხვა კი დამისვით თქვენ შეიძლება ამერიკის განცხადება ის არის ვრცელი ინტერვიუ და ასე შემდეგ ეს ტრიალებს ყველას ნანახი აქვს და ჩვენ არ ვსაუბრობთ ამაზე ზოგი შეგნებულად იმისათვის რომ რუსეთს არ მივცეთ რაღაც ზედმეტი სალაპარაკო ზოგი აი იმაში ვართ მოქცეული რომ აი ხო ერიდება ყველა რაღაც საკუთარ თავის მიმართ ზედმეტ გამწვავებებს და ასე შემდეგ და ამ ყველაფერში გადის დრო 11 წელი გავიდა როგორც ერთი თვალის დახამხამება თითქოს აეხლახანს იყო ეს 11 აგვისტო რომელზეც ჩვენ გმირობებზე ვსაუბრობდით და კიდევ 11 წელი გაგვივა პირველი ომის შემდეგ თაობა გაიზარდა აფხაზეთში ამ ომის შემდეგაც მალე ვინც დაიბადა 2008 წელს უკვე 11 წლისა ჩვენ ამაზე უნდა ვიფიქროთ და თუ არის საჭირო სახელის დარქმევა დაერქვას რატომ არ ვფიქრობთ აი ბატონო ამირან ეს იქნება ჩემი ბოლო შეკითხვა რატომ არ დგამთ სოლიდურ თანმიმდევრულ და პრაგმატულ ნაბიჯებს ოკუპაციასთან შებოჭილია დღეს პოლიტიკური სპექტრი შებოჭილია ერთმანეთთან კინკლაობით იმისათვის რომ აქტიური საგარეო პოლიტიკა ვაწარმოოთ. ახლა იგივე დღეს სიუჟეტებში უსმენდი რომ აი ენა მოჩლეკილი ეს თემა აიღეს 11 წელია საუბრობენ ენა მოჩლეკილ საუბრებზე და გამოაქვეყნა დღეს ექს-პრეზიდენტის ვიდეო, სადაც 2004 წელს ის შევარდნაძეს ადანაშაულებს რომ რუსეთთან აგრესიულ პოლიტიკას კარგი არაფერი მოუტანეო და ჩვენ ამას ესე იგი შევცვლითო. ესე იგი აგრესიული პოლიტიკიდან გადავიდა რა პოლიტიკაზე, ენა მოჩლეკილ პოლიტიკაზე, ხო? დღეს ხელისუფლებაზე ეუბნებიან რომ ენა მოჩლეკილი ანუ რა გვინდა ჩვენ რა ესე იგი ახალ იმაში გვინდა სპირალში შესვლა თუ ამ სპირალიდან გამოსვლაზე უნდა ვიფიქროთ. აი საკითხებია დასაფიქრებელი და ხშირად ჩემი კოლეგებიც ყველას მოუწოდებ რომ ყველა მისაუბროს არა რაღაც პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ კარგად გავიაზროთ საერთოდ სად ვართ და რა ნაბიჯები გვაქვს, რამდენად რთულ სიტუაციაში ვიმყოფებით ჩვენ იმისათვის, რომ საწადელს მივახციოთ და მივახციოთ ტერიტორიების დაბრუნება ამ ტერიტორიებზე კონტროლის, კონსტიტუციური კონტროლის აღდგენას. ეს არის საფიქრად და ჩვენ სხვა დღის წესრიგი გვაქვს. ნახოთ ახლა რაზეც შემეკითხეთ, მე ხელისუფლების მაგივრად პასუხს ვერ გაგცემთ. რატომ დღეს და არა მანამდე, ფიქრობ მანამდე ალბათ უფრო ვერა ვიდრე არა და დღეს ალბათ ფიქრობენ რომ ამისათვის სასაუბროდ მზად არიან. თუმცა იმ საკითხებიდან რაზეც მუდმივად ქონდა დავა იქ ომის დაწყებაზე, ყველა თანხმდებით და ყველა თანხმდება რომ რუსეთმა გადააჭარბა ყველა საერთაშორისო ნორმას და ის რომ საომარი მოქმედებები დაიწყო რუსეთმა და არა ჩვენ ამაზე ყველა შეთანხმებულია. არსებობს იქ ნიუანსები, რატომ მოხდა 8-ში ამის აღიარება, რატომ 9-ში საომარი მოქმედებების გამოცხადება და ასე შემდეგ, რატომ მანამდე არა.
და იქ სხვა განცხადებების ტრიალებს დღეს სოციალურ მათ შორის იაკობაშვილის. ხო, უხვად ტრიალებს და ეს არ უნდა იყოს ეს ამ ვიდეოების ტრიალი ახლა დღეს ხალხის გასართობი თემა. კიდევ ერთხელ ვამბობ, დროა უკვე მოუხმოთ გონს, დავსთეთ, შევქმნათ კომისია ჯგუფი თუ რაც იქნება, არ ვიცი ამას იურიდიულად თვითონ შეაფასონ და დაიწყონ ამ ყველაფრის შეფასება, შესწავლა, გაანალიზება, დასკვნების გამოტანა და შემდგომი სამოქმედო გეგმის დასახვა მინიმუმ 5-10 წლით ჩვენ რა პოლიტიკა, რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ, ვაწარმოოთ იმისათვის, რომ საწადელს მივახცევთ. კეთილი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ამირან. მე მინდა წარმატებები გისურვოთ და მადლობა გადაგიხადოთ გაცემაში მონაწილეობისათვის. ამირან სალუქვაძე სამხედრო პოლიტიკური საკითხების ექსპერტი სტუმრობდა ток-შოუ ღამის სტუდიის პირველ და მეორე ნაწილს. არ გადართოთ 5 წუთში ვარ დღე ეთერში ვაგრძელებთ საუბარს. უკვე 30 წლიან პერიოდზე საქართველოს დამოუკიდებლობის მომპოვებიდან დღემდე 3 საომარი მოქმედებები გვაქვს გადატანილი. 3-ვეში პირდაპირ თუ ირიბად რუსეთი მონაწილეობდა, მათ შორის 91 წელს ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში, 92-93 წლებში აფხაზეთში, 2008 წელს ისევ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში. რა ვისწავლეთ, რა ვერ ვისწავლეთ, დაუშვათ თუ არა ხელისუფლებებმა შეცდომები და რა მოგვიტანა ნანატრმა თავისუფლებამ. ვარ თუ არა რეალურად დამოუკიდებლები და მივდივართ თუ არა იმ გზაზე, რომელი გზაც თავდაპირველად ქვეყნის პირველმა პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდია მაირჩია გაცემის სტუმარი იქნება თავისუფლებას ზვიად გამსახურდიას გზის ერთ-ერთი ლიდერი მალხაზ გორგასლიძე. არ გადართოთ.